ამორჩევა ეს არის JavaScript-ის უფრო გაკვეთილი ნომერი 4. ამიტომ უთილ შეგეხსნით ყველაზე მნიშვნელოვან ასპექტს პროგრამირებას თუ JavaScript-ში კონკრეტულად და ეს არის ცვლადი, ანუ variable. ცვლადი რო შევქნათ პირველ რიგში წერ ციტყვას. ვარ. შემდეგ მას ვარქვევთ სახელს, მაგალითად x და უდრის რას უდრის ეს ცვლადი. ამ შემთხვევაში დავარქვევ მაგალითად რაიმე სახელს. უბრალოდ ტექსტი როგორც ის ბჭყალებში იწერება ყოველთვის, ხსნი ბჭყალებს. Და ვარქმევ ამას ცვლადის ტექსტი. ნებისმიერ რამ შეგიძლიათ აქ ჩაწეროთ. Და ხურავთ რა თქმა უნდა ამ ყველაფერს. Და ეს რაში გამოგვედგება? მაგალითად თუ გვაქვს ძალიან დიდი კოდი და ამ კოდში ათასობით გვაქვს მითითებული ეს კონკრეტული სიტყვა, ანუ ცვლადი ტექსტი, სათითაოში ჩანაცვლება ძალიან გაუჭირდება. ამიტომ თუ მარტო x-ი გვაქვს მითითებული ტექსტის მაგიერ, შევძლებთ რომ აქ თუ რაიმე ჩავანაცვლოთ ყველგან ავტომატურად ჩანაცვლეს. აი მაგალითს განახებთ. ამას რამოდენიმე ჯერ დავაკოპირებ და ცვლადი ტექსტის მაგიერ ჩავწერ x. როდესაც ცვლად ვწერთ, აი აქ არ გვჭირდება ბჭყალები. როდესაც JavaScript-ი ხედავს ბჭყალების გარეშე რაიმე სიმბოლოს, ცდილობს რომ მოძებნოს ეს რას ნიშნავს, ეძებს ამ სიმბოლოს და პოულობს რას უდრის ეს ცვლადი. Da გამოაქვეყნებს ამ ტექსტს რაც მეუთითეთ. Ალბათ მიხდით რა ვსვამობ. Თითოეულში ამას ჩავწერებ ამ. შევინახოთ და გავხსნათ ცვლადის ტექსტი სამჯერ არის დაწერილი. Ეხლა თუ გვინდა რაიმე შევცვალოთ, მაგალითად ერთიან დავამატოთ, ყველას ავტომატურად დაემატება. Თუ გამოტოვება გვინდა ტექსტებს შორის, დაიმახსოვრეთ, აი ხო მაგალითად ერთმანეთზე მიმულია ეს ტექსტი. დაიმახსოვრეთ, რომ ეს გამოტოვება უნდა იყოს ბჭყალებს შიგნით, რადგან ტექსტური სპეისი აღიქვას, ანუ ცარიელი ადგილი. კიდევ ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ მარტო ციფრების და ასოგერების გამოყენება შეგვიძლია ლათინურის სახელების დასაწერად, მაგრამ არ შეიძლება ციფრი თავიდან იყოს. Ანუ შეგვიძლია იყოს x1, მაგრამ არ შეიძლება იყოს 1x. და რა თქმა უნდა, სიმბოლოების გამოყენება არ შეიძლება. ან სხვა n-ის. თუ ეს ყველაფერი გაიგეთ, ერთი რაღაც გადარჩა, რომელიც არის ცვლადების ტიპები. Variable-ის სამი ტიპი არსებობს. ეს არის ჩვეულებრივი ტექსტი. შემდეგ მოდის. Bold. რიცხვი. აქ შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორც მთელი რიცხვი, ასევე წილადი. და შემდეგ მოდის ბულიანი, რომელიც შეიძლება იყოს ან ჭეშმარიტი, ან არაჭეშმარიტი, ან უმცდარი. True or false. ეს არის. მაგალითად კიდევ ერთი რაღაც გაითვალისწინეთ, რომ თუ გვინდა რომ ბჭყალები გამოჩნდეს ტექსტად საიტზე, ჩვეულებრივ ესევე გავაკეთებთ, რომ ბჭყალებს შორის შევწეროთ სხვა ბჭყალები და აქ გავწეროთ რაიმე ტექსტი. როგორც ხედავთ, ფერი შეიცვალა და ეს რო გავხსნათ, არაფერი არ გამოჩნდება. ამიტომ ბჭყალები რო გავხადოთ ტექსტური ფორმატი JavaScript-ში, წერთ მარცხნივ დახრილ ხაზს. პირველ რიგში ინგლისურ ფორმატად გადაიყვანეთ და ენტერის ზემოთ აღილა გეომეტრიის შემთხვევაში დახრილი ხაზზე, რომელიც არის მარცხთან დახრილი და არა მარცხი. ბჭყალის წინ დავუწერთ ამას ორივეს. და ეხლა თუ გავხსნით, როგორც ხედავთ, ბჭყალებში დაიწერა სატესტო ტექსტი, რომელიც ასე უნდა იყოს. ეხლა მარტო პირველი გამოაქვს, მოდი დავწეროთ დანარჩენებიც აქ დოკუმენტ როიდში და ზეთი. ცვლადი ტექსტი, სატესტო ტექსტი, პირველი. ეს არის ცვლადი ნომერი პირველი, ანუ x. შემდეგ მოდის 20.5, ანუ მეორე, y და z, false. False უბრალოდ ტექსტური ფორმატი არ არის, დაგიხსნით რას ნიშნავს ეს ბულიონი. მაგრამ იქამდე ჯობია ეს ერთ ხაზში გადმოვიტანოთ. თუ გინდა რომ ერთ ხაზად იგივე მოხდეს, უბრალოდ პლუსით მეუწეროთ სხვა ცვლადები. Y plus Z. იგივე რაღაც, არაფერი არ შეიცვლება.
ანუ პლუსებს შეგვიძლია ერთმანეთზე მივუმატოთ ნებისმიერი ცვლადი. მოკლედ რა არის ფალსი? ალბათ ყველას ხსმენიათ თამაში Super Mario. როდესაც იგი დგას მიწაზე და მარჯვნივ გარბის, მას შეუძლია დააჭიროს ჯოისტიკზე Relax ან Space მაგალითად თუ კომპიუტერზე თამაშობ და ახტეს მაღლა, მაგრამ თუ ჰაერშია, იგივე Relax-ზე დაჭერის შემთხვევაში არაფერი არ ხდება. Da ეს რომ მოხდეს ამისთვის გვჭირდება ზუსტად ეს ბულიონ ცვლადი. Აი მაგალითისთვის დავარქვა ამას ის გრაუნდი. Რაც ნიშნავს რომ მიწას ეხება პერსონაჟი. Თუ მაგალითად პერსონაჟი მეუთითეთ ის მიწას ეხება, როდესაც დაბლთა ბლოკს მისი პერსონაჟი შუჯრა ხვდება, შეგვიძლია ეს დავაყენოთ true-ზე. Ანუ ჭეშმარიტება რომ პერსონაჟი ეხება მიწას. Მაგრამ როდესაც ჰაერში ახტება, ის უკვე მიწას აღარ ეხება და ეს ავტომატურად შეგვიძლია გადავაქციოთ false-ად, ანუ არაჭეშმარიტებად. Რაც გაუთიშავს ფუნქციას Relax, რომ კიდევ ერთხელ დააჭიროს და ახტეს. Ანუ პროგრამერები შეგვიძლია. რა თქმა უნდა, ორად არის წერება ეს. ცვლადი მაგითო მას რომ ერთ ვარიაბლში იცვლება ეს ყველაფერი, მაგრამ თვალსაჩინოებისთვის დავწერავ false. Და ამის შემდეგ უკვე შეგვიძლია კოდი შევიმუშაოთ. Ანუ თუ is grounded უდრის false, ანუ მიწას არ ეხება, ახტომა შეუძლებელია. Სხვა შემთხვევაში ახტომა შესაძლებელია. ასე ხდება პროგრამირება და ძალიან ბევრი დანიშნულება აქვს ცვლადებს პროგრამირებაში. Სულ ეს იყო. Თუ მოგიწონათ ეს ვიდეო ან დაგეხმარათ, აუცილებლად მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.